Missy Kurseli, Irakli Okruashvili, da pirdapir shestavasa aseti ram, rom isikneboda absolut urat khelsheukhebeli, mas aravin ar sheekheboda, ogond unda etkva rom tsina rezhimi, ano Shevardnadzes rezhimi, akhtenda specialur shekvetas Sulkhanis mimart, rata გამოეძია ანუ არასწორად გამოეძია სააკაშვილისა და მის წინა დაებრალები და არა მარტო ირაკლი დამიკონკრეტეთ ირაკლი ოქროაშვილი როდის მივიდა მასთან ციხეში არა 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 არავით არის ციხე ეს მოხდა დაპატიმრებამდე ჯერ კიდევ მეტეხში არისო ეს შეხვედრა დანიშნული დიპლომატებთან როდესაც ირაკლი ოქროაშვილი რამდენჯერმე შეხვდა სულხან მოლაშვილს ისინი ჯგუფელები არა მარტო ირაკლი ოქროაშვილი მე გეტყვი დავით მუმლაძესაც რომელიც ანალოგიურ თემაზე აი ამ გარიგებაზე თხოვდა სულხას რომ დათანხმებულიყო ირაკლისაც და მუმლაძესაც მე სხვათა შორის უთხარი სულხანს იმ პერიოდში რომ სულხან ხო ხედავ რთული პროცესები მიდის და იქნებ რაღაცაზე დაფიქრდეთ ხო და სულხანმა მითხრა მე ჩემი ღირსება გამაჩდია ვიტყვი მხოლოდ და მხოლოდ სიმართლეს და ვახერავ. მოდით მე გადავალ ეხა შავა შავგულიძესთან. ელენე არ დამავიწყდეს ძალიან. ძანეთ და გადავდივარ ბატონ შავასთან და ბატონ გელასთან. მე გაოგნებული დავჩი ხალხო იმედში ელენე თევდორაძის ინტერვიუს ქალი რომელიც არის საქართველოს პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე ამბობს ესეთი რაღაცა. ესეთ რაღაცა დაახლოებით 4 დღის წინ. იცით რა მე არ ვიცი ხალხმოლაშვილის წამების შესახებ, მაგრამ მე ვიცი რომ ის ნარკოტიკზე შეაჩინეს. თამრიკო, მოდით ეხა ღია თქვათ ყოველას გვსმენი ამის შესახებ, რომ ის იყო წამალდამოკიდებული ციხეში. აბსოლუტურად სიმართლეს. აბსოლუტურად სიმართლეს. ჯერ ესერთი იმას ვიტყვი რომ თუ კომიტეტის თავმჯდომარე მიცოდა რომ ნარკოტიკი შედიოდა ციხეში და პატიმარს სალათ უკეთებდნენ ნარკოტიკს, მაშინ ის უნდა დაისაჯოს დანაშაულის დაფარვისათვის. და თუ ის ცილსამ და უნდა დაისაჯოს სასტიკად. ეს არის საშინელი დანაშაული. როგორც ციხეში ნარკოტიკი შედის და ავანტყოს მე7 საპრობილეში ნარკოტიკი კი არა, ბუზი ვერ შემოფრინდებოდა. და როგორ ამბობს? ესე იგი, თუ აქ ლაპარაკია ნარკოტიკზე დამოკიდებულება, რომელიც ციხეში და ეს ხდებოდა სპეციალურად და ეს ხდებოდა რა გამიზნულად. აბა ორ ეს არის ორჯერ. ყველაზე მთავარი სულხანთან მიმართებაში რაც არის, განსაკუთრებით საზოგადოების გასაგონად მინდა ვთქვა. ერთი პერიოდი ძალიან გავრცელდა ეს ინფორმაცია შეგნებულად ნარკოტიკ დამოკიდებულებასთან დაკავშირებით. ეხლა ჩვენ პროფესიონალებს ცოტა ესეთი ყნოსავგავ გარდა ჟურნალისტისა, საიდუმლოდ რა მოდის აქედან. მე მივხვდი რომ რაღაც მზადდებოდა ეს ემთხვა სხვათაშორის იმ ევროპარლამენტის დელეგაციის ჩამოსვლას და მე გამიჩნდა ეჩვიო სულხანის განადგურება იგეგმებოდა. სულხანამდე მიდიოდა ადვოკატის დახმარებით ეს ინფორმაცია და სულხანი ჩემ ინტერვიუშიც ამბობს, ყოველი ასეთი გახმაურებული საქმის შემდეგ ითხოვს ანალიზის ჩატარებას, სისხლის ანალიზის ჩატარებას. იყო თუ არა სულხანის სისხლში ნარკოტიკი? არც ერთმა სისხლის ანალიზმა სულხანის საქმეში თქვენ ვერ ნახავთ ვერც ერთ სისხლის ანალიზს, სადაც ნარკოტიკი ფიქსირდება. ეს იყო გეგმა ზომიერი სპეციალურად გავცელებული ინფორმაცია, რომ სულხანის განადგურება. მე კი როგორ ჟურნალისტ მაქვს ერთი კითხვა, აი ეს უნდა ვთქვა წამალთან დაკავშირებით. თუ კი ჩვენ ვლაპარაკობთ რომ ციხე იყოს სრულად კონტროლირებული ადმინისტრაციის მიერ, თუ კი ციხეში იყო დამყარებული წესრიგი და თუ კი ამავ დროს ვრცელდება ინფორმაცია რომ იგივე მოლაშვილი შეიძლება ყოფილიყო წამალზე დამოკიდებული, რაც გავრცელდა ინფორმაცია, როგორ შედიოდა ამ კონტროლირებულ ციხეში ეს წამალი? ეს არის ის კითხვა, რომელიც ჩდება. როგორ ფიქრობთ, სულხანსო სისხლში ნარკოტიკი ქონოდა ხელისუფლება სააკაშვილის ამას ხელიდან გაუშვებდა? კობა ფაქტი ხო არის, თუ წამალზე ვლაპარაკობთ, მაშინ როგორ შეიძლება იყოს ეს ეს ფაქტია. თუ კი ეს იყო კონტროლირებული ციხე, არა როგორ ფიქრობთ? არ შეუძლია ადმინისტრაციას. კი ბატონო, მოდით რა შავასთან უნდა გადავიდე. ერთი წამი, თამრიკო, უნდა მაცალო. მაცალო. საერთოდ გამაცალო, გამაჩუმოთ.
ელემენტარულად პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე მიცის, რომ პატიმარს უკეთებენ ნარკოტიკს. ციხეში შედის ნარკოტიკი, მაშინ ეს ადამიანი, მე ვთხოვ პროკურატურას, სასწრაფოდ აღძრა საქმე ელენე თევდორაძის წინააღმდეგ დანაშაულის დაფარვისათვის. და თუ ეს ასე არ არის, გადახედოთ სისხლის ანალიზებს და ელენე თევდორაძემ მართალია დღეს ცილისწამების მუხლი გამოქმებულია, დამეთანხმებით, იმ სამართლებრივი ნორმებით აგოს პასუხი, რაც დღემდე შემორჩა. მადლობა, მე რეკლამამდე უნდა დავსვა კითხვები ბატონ შავასთან და ბატონ გელასთან. ბატონ შავა, თქვენ რა ინფორმაცია გქონდათ მისგან? ანუ აი რა ხდებოდა საკანში? რა პირობებში იყო, რა ინფორმაციას ფლობთ?